მოგესალმებით, ეს გადაცემა თავისუფალი სივრცეა, მე ამ გადაცემის წამყვანი სოფო ახალგაცი ვარ. მოგეხსენება, თბილისში კვლავ ძიმე ვითარება, თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობ მოვლენების შედეგად ორი ინფორმაციით დაღუპულია 15 ადამიანი, დაკარგულად ითვლება 10-ზე მეტი. ასობით ოჯახი კი უსახკაროდ არის დარჩენილი. მთელი ქვეყნის მასშტაბით შექმნილი არის საკოორდინაციო შტაბები, სადაც მოსახლეობას საშუალება აქვს შეძლების დაგვარად დაეხმაროს ტიქის შედეგად დაზარალებულებს. შტაბები გახსნილია გორში. ჩვენ სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს თავისუფალი სივრცის ორივე ბლოკში. პირველი ბლოკის სტუმარია მერის მრჩეველი ბატონი შალვა ტლაშაძე. მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მოგზანებისთვის. პირველ რიგში კითხავთ, როგორი თქვენი რეაქცია დედაქალაქში განვითარებული მოვლენების შესახებ. მოგესალმებით სოფო. მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები ტელემაყურებელს. ძალიან ძნელია გამოხატო სიტყვებით ის კივილი, ის ტრაგედია, რაც ჩვენს ქვეყანას დაატყდა თავს. მე პირველ რიგში მინდა მიუსამძიმრო გარდაცვლილი ადამიანების ოჯახებს და გამოთქვა კიდევ ერთხელ მზადყოფნა, დახმარება აღმოუჩინო დაზარალებულებს ნებისმიერ ჩემსხეთ არსებული რესურსით. ეს იყო სრული შოკი, გამოუგნებელი ტრაგედია, რომელმაც მოიცვა მთელი ქვეყანა. ეს იყო შემთხვევა, როდესაც ყოველგვარი პოლიტიკური, ორგანიზაციული მიკერძოვებულობა თუ სხვა ნებისმიერი რამ გადავიდა უკანა პლანზე და პირველ პლანზე და ყველაზე წინ და ასეც უნდა ყოფილიყო. იყო მოქალაქეობრივი ვალი, ჩვენი თანამოქალაქეების დახმარების სურვილი, გაჭირვებაში მყოფი ადამიანების გადარჩენა, მათი დაბინავება, მათთვის საკვების მიცემა, ტანსაცმლის მიცემა და აქ არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა, ვთქვათ, რომელი ორგანიზაციის წარმომადგენელი ყავდა და ასე შემდეგ. და ასეც მოხდა. მოგვიყევით საკოორდინაციო შტაბის შესახებ, რამდენად ბევრმა გორელმა გამოთქვა სურვილი. არის სურვილი ამ დროისთვის. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ სწორედ დავიწყე კიდევაც საუბარი მაგაზე, რომ უკან უნდა გადასულიყო, ასე ვთქვათ, ყოველგვარი სხვა დამატებითი ასპექტები და ასეც მოხდა. ჩვენ ქართველმა ხალხმა ამ ტრაგედიის ამო გამოვავლინეთ საოცარი სოლიდარულობა. კონსოლიდირებული იყო მთელი მოსახლეობა, ვისაც რითი შეეძლო, აბსოლუტურად. ეს იყო ფიზიკური ძალა, ეს იყო საკვები, ტანსაცმელი თუ ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენც როგორც ნებისმიერ ქართველს, როგორც ნებისმიერ მოქალაქეს და ყველა ასე იყო, მე დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად ყველა იყო, ჩვენ ხოთ აყურს ადამიანებს, ხო თქვა, სოციალურ სივრცეში, ტელევიზიით და ასე შემდეგ, ყველა იყო სოლიდარული, ყველა იყო ერთიანი. და ჩვენც, რა თქმა უნდა, ჰქონდა ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიცია, ჩვენი ვალი, რომ დავხმარებოდით ამ ადამიანებს. ჩვენ, უბრალოდ მერიამ მისცა ორგანიზებული სახე მოქალაქეების ერთობას, მოქალაქეების მოქმედებას, თორემ ეს ძირითადი ნაწილი, თქვათ, რაც იქ დახმარება შეგროვდა, ეს აბსოლუტურად მოქალაქეების, ძალიან დიდი ნაწილი მოქალაქეების იყო. რა თქმა უნდა, იქ მერიის თანამშრომლებმაც გაიღეს დახმარება, მაგრამ არა იმიტომ, რომ ჩვენ ქალაქ გორის მერიის თანამშრომლები ვიყავით, არა პირველ რიგში, არამედ იმიტომ, რომ პირველ რიგში ჩვენ ვიყავით მოქალაქეები და ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი მოქალაქეობრივი ვალი. და არა ის, რომ თქვა, გავალდებულებდა სამსახურებრივი, ასე ვთქვათ, მოვალეობა და იმის გამო, რომ ჩვენ ახლა სამთავრობო დაწესებულებაში ვმუშაობდით, ამის გამო უნდა ყოფილიყავით. არანაირად, ეს იყო მოქალაქეთა ერთობა, მოდიოდა სხვადასხვა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ორგანიზაციების წარმომადგენელი, ამას დიდი მნიშვნელობა კი არ და საერთოდ არ ჰქონდა მნიშვნელობა. გამეორდები, რომ აქ იყო მნიშვნელოვანი, რამით დავხმარებოდით ამ ადამიანებს და დიდი მადლობა მე მინდა ვუთხრა ყველა ადამიანს, რომელთაც გამოიჩინეს ეს სამოქალაქო პასუხისგებლობა, დაეხმარნენ ადამიანებს. მე არ მინდა ვისაუბრო მხოლოდ მერიის ტერიტორიაზე შექმნილ მერიის თანამშრომლებმა. დიახ, თანხაც ფულად დახმარებაც იქნა გაღებული, რომელიც ანგარიშზე ჩაირიცხება. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია გორის დილაპირებს დახმარების და გარკვეული დახმარების გაწევას.
საოცარი ერთიანობა ჩვენ საოცრად კონსოლიდირებულნი ვიყავით და სხვადასხვა ორგანიზაციებში გროვდებოდა, არასამთავრობო ორგანიზაციების ოფისებში, პოლიტიკური პარტიების ოფისებში, ყველა ადამიანს, სადაც კი არ ჰქონდა მნიშვნელობა ნამდვილად, რა, ვისაც სად მოუხერხდა, იქ მიიტანა ის რისი გაღებაც შეეძლო და დიდი მნიშვნელობა არ ჰქონდა ტერიტორიულად სად დადებდა იმ დახმარებას. დღეს ეს თავმოყრილი საკმაოდ დიდი რაოდენობით ტანსაცმელიც, საკვებიც, ჰიგიენური საშუალებები, ყველაფერი აბსოლუტურად რაც გრამაც კი თავი მოიყარა, დღეს წავიღეთ და ავტოვეთ სამსასტუმროში არიან გადანაც, ხუთ სასტუმროში არიან და სამსასტუმროში გადავანაწილეთ. დავაფიქსირეთ კოორდინატები, როგორც დონორებმა ჩაიწერეს ჩვენი საკონტაქტო მონაცემები და უკვე ველოდებით შემდგომ მითითებებს, ვინაიდან იქ ძალიან დიდი დახმარება მოგროვდა. გარკვეულწილად შესაძლებელია, რომ ტანსაცმელი აღარც იყოს საჭირო, ან თქვათ, ქალის ტანსაცმელი აღარ იყოს საჭირო და ბავშვის იყოს საჭირო. შესაბამისად, დღეს უკვე დღის ბოლოსკენ გვითხრეს, რომ დაითვლება, თქვათ, რა პროდუქტი არის თავმოყრილი, ანალიზი რა ჭირდებათ უფრო მეტად და ყველა დონორს შემდეგ დაუკავშირდებიან და გვეტყვია, რომ თქვათ, გჭირდება საკვები, გჭირდება შალი საკვები, გჭირდება წყალი, გჭირდება ბავშვის საკვები, თუ რა ნებისმიერ რასაც გვეტყვიან, შემდეგ უკვე იმისი მიხედვით ვიმოქმედებთ ყველა ადამიანებს, რომელთაც მოჰქონდათ სხვადასხვა ნივთები. ასევე გვაწერინებდნენ საკონტაქტო მონაცემებს, ფიქსირდებოდნენ დონორებად, რომ თუ საჭირო გახდება, კიდევ დამატებით დაუკავშირდეთ და ისინი გაწევენ დახმარებას. ასევე ფიზიკური ძალითაც თუ იქნება საჭიროება ამისი, ნუ ახლა გამოცხადდა, რომ ფიზიკური ძალის საჭიროება აღარ ადგას, თუმცა თუ მაინც თქვათ შეიქმნა მდგომარეობა ისეთი, რომ გახდა საჭირო მოხალისეთად წასვლა, არის მაგისი რეზერვიც. Კი ბატონო. Როგორც ვიცით, თითქმის აღარ არსებობს თბილისის ზოოპარკი, რამდენად აქვს გორს იმის საშუალება, რომ ცხოველები, რომლებიც სტიქიას გადაურდნენ, საჭიროების შემთხვევაში ჩამოიყვანონ გორში? იმავე წამს, როგორც კი გავრცელდა ინფორმაცია აი ამ ტრაგედიის შესახებ, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ზოოპარკიდან, ზოოპარკის ტერიტორია იყო პრაქტიკულად განადგურებული. ჩვენ დაუკავშირდით ახალბაღის დირექტორს, მოვიძიეთ ინფორმაცია და დაუკავშირდით იმავდროულად ზოოპარკის მარკეტინგის სამსახურის დირექტორს და გადავეცით ჩვენი რესურსები, ჩვენი შესაძლებლობები. ეს გახლავთ სამი ვოლიერი, რომელიც თავისუფალია, 2-9 კვადრატიანი, 1-12 კვადრატიანი და ასევე ერთი ვოლიერი, დიდი ვოლიერი, სადაც 7 ჩლიქოსანი ცხოველის მიღება არის შესაძლებელი. თუ დაჭირდა ზოოპარკს, მათ ჩვენი მონაცემები ასევე ჩაიწერეს. თუ დაჭირდა ზოოპარკს, შესაძლებელია, რომ მათ გამოიყენონ და ჩვენ აბსოლუტურად თავისუფლად მივიღებთ ამ სივრცეში ცხოველებს და შევინახავთ. ასევე მოგეხსენებათ, რომ მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფარი, თამაზელის ბარაშვილის ძახთ თავშესაფარს, რომ ეძახდნენ, ესეც ძალიან დაზიანებულია, ესეც პრაქტიკულად განადგურებულია. სამწუხაროდ დახოცილია ძალიან ბევრი მიუსაფარი ცხოველი და თუმცა გადარჩენილებისთვის თავშესაფარი, თავშესაფრის ნაკლებობა. ასევე მზადყოფნა გამოთქვა გორის მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფარმა, რომ მიიღოს და უპატრონოს ძაღლებს, თუ ამისი საჭიროება დადგებათ, ამის შესახებ ინფორმაცია აქვს თბილისის. თუ გააქტიურდნენ ადამიანები და გამოთქვეს სურვილი, რომ ძაღლები მაგალითად ეშვილათ, თუ უფრო მეტად. იცით, ამაზე მე ინფორმაცია არ მოგვს, ალბათ ამ უფრო გააქტიურდებოდა საზოგადოება. ალბათ უფრო გააქტიურდება საზოგადოება, იმიტომ რომ ერთი რომ სამწუხაროდ იქ ძალიან დიდი ნაწილი მიუსაფარი ცხოველებისა დაიღუპა, მე როგორც ვთვით სულ 150 ძაღლამდეა და გადარჩენილი სამწუხაროდ, რომელსაც არ გააჩნია თავშესაფარი. მე სოციალურ ქსელში ვხლობდით ამაზელის ბარაშვილის ინიციატივას, რომ იქნება აშენდესო ახალი თავშესაფარი მიუსაფარი ცხოველებისთვის და მე ვიმედოვნებ, რომ ამას მთა შეესხმება და რა თქმა უნდა ჩვენთვის დაუპული ადამიანები, რომლებიც უსახკაროდ დარჩნენ, ეს არის უმნიშვნელოვანესი, თუმცა ჩვენ ამ კუთხითაც საზოგადოება, ამ კუთხითაც სოლიდარული უნდა იყოს და
ticrobromic neva gideoț. Teh, coris merie sa gange burojim se cadavidas, ikis meore dresfe, tu garda sa giro, meris, cutunilim zime tehnic și șartua, gatsmenit sam șaup și romelit, de de calac și am drum de din areops. Uralic și minda gitratru meore dresara, ima o dresfe. Am terut să gatenda, restaurant, mașinuri. Mă gândesc că trebuie să mă dau cu asta, că trebuie să tucă ca Goris Meria, că am avut de bulk când am mobilizat și eu, am să hori cu mobilizat buli, vihavit contact ze. Tbilisi Meris, șesaba mi s-am să hori pe tanda, am să hori pe tanda, da, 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 ik imdenad didi raodenobit mohalisebi iqvnen imdenad didi mushaxeli iqo rom pirikit upro xelis sheshla sheileba gamosuliqo da ubraut ar ar gaxta saqiro tore nemismerdo chven viqavit mzad da viqavit mudmivat kavshirze tbilisi shesabamis samsakhurebt ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრად მობრძანებისთვის. დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო პირველი ბლოკის სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ და მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო კიდევ ერთხელ ყველა მოქალაქეს, ყველა ადამიანს, რომელმაც გამოიჩინა გულის ხმიერება და მე მიამაყებოდა, მიამაყება და ყოველთვის ვიამაყებ, რომ ჩვენ შევძელით ესეთი კონსოლიდირებულები, ესეთი სოლიდარულები, ესეთი მხარდაჭერის მქონენი ყოფილიყავით ერთთვის, მიმართ ერთიანები ყოფილიყავით და მე იმედი მაქვს, რომ მხოლოდ და მხოლოდ ტრაგედიები არ გაგოერთიანებს, ბევრ კომპონენტში გაერთიანდება საზოგადოება და სწორედ ეს ჭირდება საქართველოს და ჩვენ ეს დაგვანახა ამ ტრაგედიისგან შესაძლებელია ბევრი რამე ისწავლო და ამ ტრაგედიამ დაგვანახა რომ ერთობლივად ერთიანი ძალებით შეიძლება ყველაფრის გამკლავება, ყველაფერი შეიძლება დაიძლიოს და ნებისმიერ პრობლემას ქართველები გადავლახავთ თუ იქნებით ერთიანი. შესაძლებელია რაღაც პოზიციებში განსხვავება გქონდეს, ეს აუცილებელიც არის, იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებთ დემოკრატიულ ქვეყანას, სადაც აზრთა სხვადასხვაობა უნდა იყოს, მაგრამ პრინციპულ პოზიციებზე ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანი და მე იმედი მაქვს რომ ასეც იქნება და გადავლახავთ ყველა პრობლემას ისე როგორც მეტნაკლებად დაუძლიეთ ეს და ძალიან მოკლე დროში მოხდა ასე ვთქვათ გათმენითი სამუშაოებიც და დაბინავებაც და ახლა დღეს ვიყავით და არც ერთი მოქალაქე გარეთ არ არის, ყველა დაბინავებულია და ეს არის ერთიანობის და ერთად ყოფნის გამოძახილი ზუსტად. დიდი მადლობა თქვენ რომ მომიწვით. მადლობას გიხდით. Დღევანდელი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი იყო მერის მრჩეველი ბატონი შალვა ტლაშაძე. მადლობას გიხდით, გემშვიდობებით. თქვენი არ გადართოთ გადაცემის მეორე ბლოკით აუცილებლად დაუბრუნდებით. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გრძელდება გადაცემა თავისუფალი სივრცე სოფო ახალგაზრდათან ერთად. დღევანდელი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენელი ბატონი კახა ლობშანიძე. მოგესალმებით ბატონო კახა, მოგესალმებით და დავიწყოთ პირველ რიგში კითხავთ, როგორი იყო თქვენი რეაქცია? Საშინელი იყო ამ კადრების ყურება და ამის გაგება და მოსმენა საერთოდ. Mă mi-a pirulit și mi-a sănătate când stele ma gurebers. Utanac dzno, ima da mi-a neps, tau pul tau jaheps, sam zima regam utcat, at mi mart, da tahmari bogunda, au pat ima da mi-a neps, ce ne uhrita la drugul, ce ne va da la ce ne va șesa de lebeli, im tazara lebuleps, romulebis da zara de neda, dar ce ne subina od da. Ყველაფერი ყველაფრის გარეშე. Დიახ. ბატონო კახა, ვიცით რომ თქვენ სოფიში არის გახსნილი საკოორდინაციო შტაბი, სადაც გორელები მოდიან, მოაქვთ პროდუქტები, პირველად მომხმარების საგნები, სხვადასხვა ნივთები და ასე შემდეგ. რას გვეტყვით, რამდენად აქტიურები არიან დღეს გორელები? Მე გაოცებული ვარ მათი აქტიურობით. Მე მინდა გითხრათ, რომ საოცარი კონსოლიდირება მოახდინა ხალხმა, უამრავი ადამიანი მოდის ჩვენი პარტიის სოფიში. Moac, scoada, scoa, pirul ati. Tahmare, bis, mirtebi, uamravi, risat, srit, ceudul, imtehmare, imtehmuhataus, tahmare, bas, acaris, tansat, smeli, producti, scoada, scoa, sașuole, bebi, sarecke, sașuole, bebi, avit, scoala, peri. Avit, tepsi, cica, ciangali, da, este, scoala, peri, sacopat, scoala, bun, imtebitski.
raione bidanar modian adamianebi romsats sheizleba ara aktis materialuri shesadzleroba da ai tavise raz gaachniat shashandeli tu tsels gaket tremlebi tu murabebi ikneba tu ragatsebi ai eset sakhis nivtebsats ai eset sakhis dakhmaribats ki moak chventan da uamravi adamiani ai gushin chven ori mankana ori marshutka tu erti chavitanet kalakshi sadats ჩვენი საკოორდინაციო შტაბია და იქ ხარისხდება, ნაწილდება ეს ყველაფერი საჭიროების შემთხვევაში მიაქთ ადგილზე. Მე გეტყვი თქვენ რომ სადაც არის ადგილები, სადაც მანქანა ვერ უდგება და შექმნილია მობილური ჯგუფები, სადაც ველოსიპედებით მიდიან და ფეხით გადადიან, ზურგჩანთებით გადადიან. აი ესე ორგანიზებულად ხდება ჩვენი დახმარება მოსახლეობის მიმართ და ჩვენი ჯგუფები დღესაც ეხლაც უშინაც მუშაობდნენ. Ușin ține ce e curând, da, este mobilurat, organizebulat, ehmarebian, da, e mobilă sa liquidație, samu șaueb, si mi-am trădit samu șaueb și rebe, monate de obaz, o lacă te stau și sa hmes. Să ne încarci. Mihare, de sa ți-ați stai și în sfedă, o să acarți o lustrez. Să dăm de imușaueb sa coordinație și tabi, cu însă. Sa coordinație și tabi, imușaueb, I cam des, anam am adamian, epșe să vă mesi, irseul, pirobe, bier, da obrun de pădă, irseul, schori, basar, da obrun de bier. O gurt schori, obrun de manam. Eh, să se amu nu am ismos mâine. Didi mat luba mi da kada ghehadot, sam tu haru arat stres. Sa cartolul și mohta, zanim beuri adamian, i-am schor plastic, ies. Tumca, zanim să se amu nu ismos mâine, rodeset, sam din adamian, scartie nebuschedat. Remondeli gada ce mist umarigo, თავისუფალი სივრცის მეორე ბლოკის სტუმარიყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენელი ბატონი კახა ლობჟანიძე. Მადლობას გიხდით გადაცემაში. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. Მე მინდა თქვენი ეთერიდან იმ ადამიანებს, იმ ხალხს, იმ მოქალაქეებს დიდი მადლობა და მადლიერება გამოხატო მათ მიმართ, რომ ესეთი ამ გაჭირვების ჟამს ესე უდგანათ ჩვენს თანამოქალაქეებს გვერდით და აკეთებენ ყველაფერს, ვისაც რა შეუძლია. Ძალიან დიდი მადლობა, მე და გადაგიხადოთ. ასეთ იყო დღევანდელი გადაცემა თავისუფალი სივრცე, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.